ჩვენი პირველი სტუმარია ლადო აფხაზავა, ის არის ჩიბათის საჯარო სკოლის მასწავლებელი, მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი. ლადო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. დიდი მადლობა ჩართვისთვის. კი ბატონო ლადო, აი თქვენ ხართ მასწავლებელი, თავდაპირველად აი რომ მოგვიყვეთ, როგორია ონლაინ სწავლა საქართველოში, მის რეგიონებში მათ შორის? როგორ მიდის ეს პროცესი? Процесы მიდის, მაგრამ აი მინდა გითხრათ, რომ განათლება სკოლიდან გამოვიდა და შემოვიდა ჩვენ ოჯახებში, მაგრამ ძალიან ბევრი მოსწავლის ოჯახებში ვერ შევიდა განათლება, როგორც საჭირო იყო ისე. აქედან გამომდინარე, მასწავლებლებსაც უჭირს მოსწავლების მობილიზება, იმიტომ რომ აი ზოგიერთი მათგანს მაგალითად ინტერნეტთან ცოტა რა აქვს, ზოგიერთს კიდევ დარჩა ეს პრობლემები და ამიტომაც აი ამას წინა ეხლა დღეს სკოლაში ვიმყოფებით, ჩიბათის საჯარო სკოლაში, და აი დირექტორმა მითხრა, რომ რამდენიმე მოსწავლესაც კი ჩაურიცხა ინტერნეტის თანხა, იმიტომ რომ აი ონლაინ გაკვეთილებზე ვერ ესწრებოდა. ანუ ეს ონლაინ გაკვეთილები მიდის, მაგრამ გზადაგზა იმდენი პრობლემები იყრის თავს, რომ უკვე ვეღარ უმკლავდებით. რა არის ეს პრობლემები ლადო, ინტერნეტის გარდა? ვიცით, რომ ინტერნეტი, კომპიუტერები, აი ტექნიკური აღჭურვილობა არის პრობლემა გარდა ამისა. პრობლემა ისიც, რომ ხშირად ოჯახში არის რამდენიმე ბავშვი მაგალითად, ხომ? რა პრობლემებს აწყდებიან კიდევ ბავშვები ამ პროცესში? აი მშობლებმა, მოსწავლეთა მშობლებმა სამსახურები დაკარგეს, ამიტომ მშობლებმა არიციან ინტერნეტი შეუძინონ თავიანთ შვილებს თუ შეუძინონ საკვები, და როდესაც ამ ორ რაღაცაზე დარჩა არჩევანი გასაკეთებელი მშობელს, აი ამჯობინეს, რომ საკვე შეეძინათ მოსწავლებისთვის, და აი ამ პროცესებში ამ დროს ვეხმარებით ჩვენ მასწავლებლები. აი მაგალითად ეხლა სწავლა არ არის, მაგრამ მასწავლებლები სკოლაში დავდივართ, იმიტომ რომ აი მაგალითად მე სოფელ ნიგზიანში ვცხოვრობ და ჩიბაჩი ჩამოვდივარ, რომ უფრო ახლოს ვიყო ჩემ მოსწავლეებთან და მათ საჭიროებთან. აი თვითონ მასწავლებლებისთვის როგორია ეს პროცესი, მათთვის რა გამოწვევებია? ამაზე რომ ვისაუბროთ, მოსწავლეების გარდა მრავალი ათასი მასწავლებელიც აღმოჩნდა ხომ ამ მდგომარეობაში? კი, აი მასწავლებლებიც სკოლაში დადიან, რომ ინტერნეტი, სკოლის ინტერნეტით ისარგებლოთ. ანუ მასწავლებლებსაც აღარ აქვს ინტერნეტის შესაძენი თანხები, იმიტომ რომ საბანკო ბანკთან აქვთ ურთიერთობა და რაღაც ვალდებულებები გააჩნიათ, საბანკო შესატანები გააჩნიათ. აქედან გამომდინარე, ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდა მასწავლებლები, იმიტომ ზოგი ან თავიანთი მეუღლეები მუშაობდნენ და იმათაც დაკარგა, თქვათ, სამსახურები და აი მთელი ეკონომიკური სიდუხჭირე დააწვათ სწორედ აი ამ მარტო მის ხელფას. გასაგებიან ამდუად რთული მდგომარეობა. ლადო, თქვენ საჯარო სკოლის მასწავლებელი ხართ და ისაუბრობთ იგივე თუნდაც ინტერნეტიზაციის პრობლემაზე და ამბობთ, რომ თქვენ თავად მასწავლებლები ცდილობთ, რომ დაეხმაროთ მათ შორის ბავშვებს. სახელმწიფოსგან თუ იგრძენით ამის ამხრივ ხელშეწყობა, ამას იმიტომ გეკითხებით, რომ აი ონლაინ სწავლების ჰაბიო ასეთი რამეც კი თქვა უნდა გავხდეთო ქართული ოცნების დეპუტატის მხრიდან, ბევრს ცინიკურადაც მოეჩვენა ეს ნათქვამი, მაშინ სახელმწიფოს მხრიდან რამდენად ჰქონდათ ხელშეწყობა მთელი ამ წლის განმავლობაში? სახელმწიფოდან ხელშეწყობა, რა ვიცი, უბრალოდ სიები კეთდება, მაგალითად რამდენი მოსწავლე არ შედის გაკვეთილზე, ვინ არ შემოდის, რის გამო არ შემოდის, აი ეს სიები კეთდება. აი ამ სიების გაკეთების დროს ჩემთვის მაგალითად შეიძლება კიდევ უფრო დამაპყოლებელი ყოფილიყო ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც არ დაველოდეთ და რაღაც სხვადასხვა რეგიონში ძალიან აქტიურმა პედაგოგებმა ძალიან ბევრი სასიკეთო საქმე გააკეთა. აი ამ ეხლა ხან მაგალითად ხელი მოაწერა განათლების სამინისტრომ და სხვადასხვა პროვაიდერებმა, რომ აი ინტერნეტ პაკეტები გაიაფთება და აი უკვე მეორე ტრიმესტრი დაიწყო, მაგრამ მსგავსი არაფერი არ ყოფილა, რომ ვთქვათ მოსწავლე დაგვერეგისტრირებინა, ან ჩვენ მასწავლებლებიც დავრეგისტრირებულიყავით, რომ 20 ლარიანი პაკეტის ნაცვლად გვეყიდა 10 ლარიანი პაკეტები. თუ
თუმცა სოციალურ ქსელში ამის ამსახველ ფოტოებსაც ნახულობდი და აი მაგთმა ჯეოსელმა ხელი მოაწერა განათლების სამინისტროსთან რომ აი ესე პაკეტები იქნებოდა მაგრამ ჯერჯერობით ისევ უცლარად ყიდულობთ 19 ლარიანული ლიმიტო ინტერნეტში ხელმისაწვდომობის პრობლემა და კიდევ მეორეა ხელმისაწვდომობის პირობებშიც კი რამდენად ხარისხიანია ეს ონლაინ სწავლება ხო აი თქვენ როგორც მასწავლებელი ამაზე რას გვეტყვით და ასევე რომ ვისაუბროთ იმაზე თავად ბავშვებისთვის რამდენად მნიშვნელოვანია რამდენად დამაზიანებელია მათთვის როცა ასე ხანგრძლივად წყდებიან ხო სკოლას მათი სოციალიზაციის ადგილს სადაც უშუალოდ გაკვეთილი სწავლის მიღმაც ბევრ ამას სწავლობენ ისინი მათ შორის ურთიერთობებს და ასე შემდეგ რა თქმა უნდა ეს ონლაინ სწავლება ძალიან დიდ ხანს გასტანა და ძალიან ცუდია რომ მაგალითად აი ჩემ მოსწავლეებთან კომუნიკაცია მაქვს და აი რა ხდება ბავშვებო როგორ გძნობ თავს აი მაგალითად არის საგნები რომლებიც უჭირთ მაგალითად მათემატიკა ვერ გავიგე ონლაინ სწავლების დროს ქიმია ვერ გავიგე ონლაინ სწავლების დროს აი ფიზიკის გაკვეთილებს კი კარგად გვიტარებენ მაგრამ არ არის საკმარისი დრო აი დროც ძალიან ცოტაა და იმიტომ რომ ონლაინ სწავლების დროს უფრო მეტი დროა საჭირო ვიდრე თქვათ 20-წუთიანი ან საათნახევრიანი გაკვეთილები ანუ საათნახევრიანი კი არა 30-წუთიანი გაკვეთილები ძალიან დიდი ცოტა დროა აქედან გამომდინარე მოსწავლეები უფრო სტრესულ სიტუაციებში არიან იმიტომ რომ მათთვის მნიშვნელოვანია რომ ურთიერთობა კონდეს უშუალოდ ურთიერთობა ქონდეს თანაკლასელებთან, მასწავლებლებთან, იმიტომ რომ ძალიან დიდ ხანს მოუწიათ სახლში გაჩერება და ძალიან ბევრ სირთულეებს გამოიწვევს ალბათ. ბატონო, აი ხელისუფლების არგუმენტი რომ ლიცწყვეტს ხო, როდეს უნდა დაიკეტოს ან გაიხსნას სკოლა, თუმცა ხშირად გაუგებარია ხოლმე რას გეგმავენ ან რასთან დარის ეს კორელაციაში, როდეს უნდა ველოდოთ აი ამ სკოლის გახსნას, დღეს გახარია თქვა რომ 4% როცა ჩამოცდება ამა თუ იმ ქალაქში მაჩვენებს ველი დადებითობის ვირუსზე მაშინ გავხსნით ამ სკოლებსო თქვენთვის რამდენად პროგნოზირებადია რამდენად ხედავთ რომ თავრობას აქვს რაღაც გეგმა რომელიც წინასწარ განჭრეტადია და აი გეცოდინებათ რომ აი ამ სიტუაციაში ეს რაღაცა მოხდება ასე და ამასთანავე ბოლო კითხვასაც დაგისვამთ თქვენ როგორ ფიქრობთ თავად სკოლებს აქვს თუ არა მაგის შესაძლებლობა რომ დაიცვან ის წესები გაიხსნან და შესაბამისი წესებით განაგრძონ მათ ბავშვების მიღება და სწავლება. ხო, ახლა სკოლებში ასე თუ ისე რაღაც პირობები შექმნილია იმისათვის, რომ თქვათ რეგულაციების რაღაც მაქსიმალურად დავიცვათ და რაღაც ყველა ის რეკომენდაცია შევასრულოთ, შეიძლება 100%-ით ვერა, მაგრამ აი 90%-ით მაინც შესრულდეს ეს რეკომენდაციები, უწოდოთ ბავშვებს რომ უშუალო კონტაქტი არ ქონდეს ერთმანეთთან, თუმცა რა ვიცი, ახლა 4%-იან ნიშნულს სანამ ჩამოწდება ვირუსი თუ კიდევ შეიძლება მესამე ტალღაც დაიწყოს ამასობაში და შეიძლება კიდევ გაგრძელდეს ეს ყველაფერი და რატომღაც რაღაც ეს ამ ყველაფერს გეგმას ვერ უწოდებ, როდესაც ვთქვათ დამოკიდებული ხარ რაღაც ნიშნულის ჩამოშვებაზე. ანუ ამ ნიშნულს რომ გაუმკლავდები და ამ ნიშნულს რომ რაღაც ინოვაციური, კრეატიული აზრებით გაუმკლავდები, ეს არის სწორედ რაღაც გეგმის ნაწილი, თორემ ეხლა მადლობა ვარ. სანამ ზი არ გამოვა იქამდე კოლგით უნდა ვიაროთ შეიძლება რაღაც სხვა რაღაცებს მოვიფიქროთ ან რაღაც ბევრი საშუალება